ნელუა ჰარიეტ ბიჩერ სტოუს ბიძია ტომის ქოხი. შეიძლება ვინმე ბიძია ტომის ქოხი. თუ რომელიმეს გაგწაკითხული. თუ რომელიმეს გაგიჩნდათ სურვილი, რომ ეს წიგნი წაგეკითხათ. აბა აი ყველას ვაიყვეს. მე გამიჩნდა ამ წიგნის წაკითხვის სურვილი, რადგან ბევრი ადამიანისგან გაგიგია, რომ საინტერესო წიგნი არის. ბევრი ადამიანისგან გაგიგია, რომ არის საინტერესო წიგნი. საინტერესო იქით თუ ის თუ გაგიგია, რადგან წაკითხული არა გაქვს, რომ წიგნში რა არის, მაგალითად რა აზრია ჩადებული და რატომ არის საინტერესო? კეთილი არ შეუძლებელი. კი ბატონო. ამიტომ ზოგადად უნდა მიმოვიხილოთ ბავშვებო წიგნი ბიძია ტომის ქოხში, ბიძია ტომის ქოხი და რა არის ამ წიგნში ჩადებული, რა აზრია ჩადებული და რა თქმა უნდა, როდესაც სახელმძღვანელოს ზოგად მიმოხილვას გავაკეთებთ, უკვე თქვენ მეტ ინტერესს გამოვიწევთ და მეტად დაინტერესდებით და სწორედ ჩვენი და ამ პროექტის მიზანიც არის ის, რომ დაგაინტერესდეთ და მეტად ვყვეთ ჩართულები მკითხველთა ბლოგში. ასე რომ ბავშვობაში შესაძლებელია ძალიან ბევრი წიგნი გქონდეთ წაკითხული. ან ცუდაც არ გქონდეთ წაკითხული და თქვენ ისევ ბავშვობის ასაკში ხართ და ნებისმიერ დროს კი არა და უკვე უნდა აღიღოთ ეს წიგნები და უნდა გადავშალოთ და უნდა წავიკითხოთ. შეიძლება ბავშვობაშივე წიგნი გქონდეთ წაკითხული და უკვე მოზრდილ ასაკში იგივე წიგნი სხვა თვალით წაიკითხოთ და პერსონაჟები, რომლებიც ბავშვობის ასაკშივე გვაქვს წაკითხული, ისე ვერ აღიქვათ, მაგრამ უკვე მოზრდილ ასაკში როდესაც იქნებით, მეტად ჩაუღრმავდეთ, მეტად გაიგოთ რა არის ამ წიგნში ჩადებული, რაზეა, ვიზია, რომელი ისტორიული ეპოქა, რომელი ისტორიული ხანაა მოთხრობილი სახელმძღვანელოში და მეტად აიმაღლოთ კიდევ ამას ვიტყობთ, აიმაღლოთ ინტელექტი, ხო? ძველ ამხანაგს როდესაც შეხვდებით, რა მოლოდინი გაქვთ იმისგან? აი ძველ ნაცნობ მეგობარს ან ამხანაგს რო შეხვდებით. რაღაცა ახლის მოლოდინი ხო გაქვთ? კი, ერთმანეთს მოიკითხავთ. ერთმანეთს მოიკითხავთ, მაგრამ უკვე სხვა თვალით მოიკითხავთ და სხვა ამბები გაინტერესებთ, ხო? იგივე წიგნი, რომელიც ბავშვობის ასაკში გაქვთ წაკითხული და ძველ ამხანაგისგან, როდესაც ახალი ამბავი უნდა გაიგოთ, იგივე დევს ბავშვებო ბავშვობის ხანაში წაკითხულ წიგნს, რომ შემდეგ უკვე მოზრდილ ასაკში სხვა თვალით წაიკითხავთ. ეს ყოველივე ძველი მოგეხსენებათ, ახალი კარგად დავიწყებული ძველია. ანუ რას ნიშნავს? ახალი კარგად დავიწყებული ძველია. რომ კარგად გაგვახსენდება ეს ძველი. ძველი რო გვაქვს სასწავლული და შემდეგ ახალი რო ვისწავლეთ, ახალი წიგნი.